მედია წიგნიერების და ციფრული მოქალაქეობის საერთაშორისო ექსპერტის ვიტორ ტომეს სემინარი თბილისში. ტრენინგი კომუნიკაციების ეროვნული კომისიის ორგანიზებით მედია აკადემიაში გაიმართა. შეხვედრას კომუნიკაციების კომისიის, მედია კომისიის, განათლების სამინისტროსა და თავად მედიის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. საერთაშორისო მედია მკვლევარმა მონაწილეებს განათლებისა და მედიის სექტორში მედია წიგნიერების საუკეთესო საერთაშორისო გამოცდილებები გაუზიარა. ექსპერტმა საქართველოში მედია წიგნიერების მიმართულებით არსებული შესაძლებლობები, საჭიროებები და გამოწვევები საერთაშორისო ექსპერტი გაეცნო ჩვენ საქმიანობას, როგორც მედია წიგნიერების დეპარტამენტის, ასევე აკადემიის საქმიანობას და ძალიან წარმატებულად შეაფასა. მნიშვნელოვანი და აუცილებელია ის, რასაც კომუნიკაციების კომისია და მედია აკადემია მედია წიგნიერების განვითარებისთვის აკეთებს. ამ საქმით ბევრი ადამიანი მიიღებს სარგებელს. მნიშვნელოვან საქმეს აკეთებს ასევე მედია კრიტიკის მიმართულებით. ამით თქვენ ატრენინგებთ როგორც მედიას, ისე მთელ საზოგადოებას. და თუ ამისთვის თქვენ ვინმე გაკრიტიკებთ, ესე იგი ამ საქმეს საუკეთესო დააკეთებთ. ჩვენ ყველანი ახლა ვსწავლობთ და ვსაუბრობთ უბრალოდ მედია წიგნიერებაზე, როგორც მედია საქმიანობაზე, მედია ბიზნესზე. მედია წიგნიერება უმნიშვნელოვანესია, იმიტომ რომ ასოცირების ხელშეკრულებას DSFTI და გვავალდებულებს გარკვეულ სინქრონიზაციას და ვფიქრობ, რომ მედია აკადემია ძალიან წარმატებულად ახორციელებს ამ პროექტებს. რაც შეეხება ზოგადად მედია წიგნიერების პროექტებს ჩვენს ქვეყანაში, ვფიქრობ, რომ ის უნდა იყოს ფოკუსირებული როგორც ჟურნალისტებზე, ჩვენ სექტორზე, როგორც დღევანდელმა სტუმრმა ბრძანა, ასევე მასწავლებლებზე და ბავშვებზე.